ეთერშია ქრონიკა 5 საათზე სტუდიაში ნინო თოლორ დავამუშავებს საღამო მშვიდობისა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ინტერნეტით ნარკოტიკების რეალიზაციის საერთაშორისო დანაშაულებრივი სქემა გამოავლინა. არასრულწლოვანთა ახალი სამმართველო პრემიერის დავალება და უწყებათაშორისი კომისიის სხდომის შედეგი. შინაგან საქმეთა სამინისტროს უპრეცედენტო სპეცოპერაცია გამოვლენილია ინტერნეტით ნარკოტიკების რეალიზაციის საერთაშორისო დანაშაულებრივი სქემა. დაკავებულია საქართველოს 1 და უცხო ქვეყნის 5 მოქალაქე 1 კი მხილებულია. ნივთმტკიცებად ამოღებულია ნარკოტიკული საშუალების დასამზადებლად საჭირო ლაბორატორიული ინვენტარი და სხვადასხვა სახის ქიმიური ნივთიერება. გამოძიების ინფორმაციით ამოღებული ნარკოტიკების საბაზრო ღირებულება შავ ბაზარზე 6 მილიონამდე ლარს შეადგენს. როგორ ახდენდა დანაშაულებრივი ჯგუფი ნარკოტიკების უკანონო დამზადებას, შეძენა, შენახვას და რეალიზაციას. შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო ბრიფინგს ნინო არღულიანი დაესწრო და მისგან გავიგებთ საქმის მეტ დეტალს. ნინო, პირდაპირ ეთერში ხარ. ნინო, უპრეცედენტო და მასშტაბური შეიძლება ვუწოდოთ ნარკოდანაშაულს, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ გახსნა და რომლის მიხედვითაც დაკავებულია 1 საქართველოს მოქალაქე, 5 კი უცხო ქვეყნის მოქალაქე. ამ საქმის მიხედვით ამოღებულია 20 კილოზე მეტი ნარკოტიკული საშუალება, რომლის ღირებულებაც შავ ბაზარზე 6 მილიონ ლარს აჭარბებს. საქმის მასალების მიხედვით გამოძიებით დადგინდა, რომ ნარკორეალიზატორთა საერთაშორისო ორგანიზებული დაჯგუფება ინტერნეტ აპლიკაცია ტელეგრამში შექმნილი ჯგუფების გამოყენებით სომხეთში, ყირგიზეთში, უზბეკეთში, ტაჯიკეთსა და საქართველოში, კერძოდ თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში ნარკოტიკული საშუალების უკანონო დამზადებას, შეძენას, შენახვას და რეალიზებას ახდენდნენ. ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური მონაცემები ძალოვან უწყებაში. ასევე აცხადებენ, რომ ინტერნეტით ნარკოტიკების რეალიზება გლობალური პრობლემაა და ამ პრობლემისთვის შინაგან საქმეთა სამინისტროში სპეციალიზებული დანაყოფი შეიქმნა და სწორედ ამ დანაყოფის მუშაობის შედეგია ის, რომ დანაშაულებრივი ჯგუფი ამ დროისთვის განეიტრალებულია, როგორც უკვე გითხარით, დაკავებულია 6 პირი ბრალის დამტკიცების შემთხვევაში მას 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ. დაკავებულები არიან საქართველოში მოქმედი ორგანიზებული დანაშაულებრივი დაჯგუფების წევრები, რუსეთის, უკრაინის, ყირგიზეთისა და საქართველოს მოქალაქეები. სამართალდამცველებმა ბრალდებულების პირადი და დროებითი საცხოვრებელი სახლის ჩხრეკისას, ასევე სხვადასხვა ადგილას მდებარე სამალავებიდან ამოიღეს 21 კილოგრამამდე ფხვნილის და 10 ლიტრამდე სითხის სახით ნარკოტიკული საშუალება ალფა-პვპ. ამოღებული ნარკოტიკების საბაზრო ღირებულება შავ ბაზარზე 6 მილიონამდე ლარს შეადგენს. ასევე თბილისსა და ბათუმში ამოღებულია ნარკოტიკული საშუალებების დასამზადებლად საჭირო ლაბორატორიული ინვენტარი და სხვადასხვა სახის ქიმიური ნივთიერებები. გამოძიების ფარგლებში პოლიციამ მოსამართის განჩინების საფუძველზე განახორციელა ბრალდებულების დანაშაულებრივი ქმედების ფარული ვიდეო აუდიო ჩაწერა. გამოძიებით დადგინდა, რომ ნარკორეალიზატორთა საერთაშორისო ორგანიზებული დაჯგუფება ინტერნეტ აპლიკაცია ტელეგრამში შექმნილი ჯგუფების გამოყენებით სომხეთში, ყირგიზეთში, უზბეკეთში, ტაჯიკეთსა და საქართველოში ნარკოტიკული საშუალების უკანონო დამზადებას, შეძენას, შენახვას და რეალიზაციას ახდენდნენ. დაკავებულია დანაშაულებრივი დაჯგუფების რეგიონალური მენეჯერი, უკრაინის მოქალაქე, რომელიც ორგანიზაციისთვის შესაბამის კადრებს არჩევდა, შერჩეული კადრები საქართველოში ჩამოჰყავდა და მათ კოორდინაციას უწევდა. რუსეთის მოქალაქის ფიქტიური ფირმის სახელზე საზღვარგარეთიდან იგზავნებოდა ნარკოტიკული საშუალების დასამზადებლად საჭირო ქიმიური ნივთიერებები. გამოძიებით დადგინდა, რომ ყირგიზეთის მოქალაქე თბილისში, ხოლო საქართველოს მოქალაქე ბათუმში სპეციალურად მოწყობილ ნარკოლაბორატორიაში სხვადასხვა ქიმიური ნივთიერებისა და პრეკურსორების შერევის შედეგად ნარკოტიკულ საშუალება ალფა-პვპ-ს ამზადებდნენ და ჯგუფის სხვა წევრებისათვის ხელმისაწვდომ ადგილას ანთავსებდნენ. ჯგუფის სხვა წევრები დამზადებულ ნარკოტიკებს აფასოვებდნენ და დანაშაულებრივ ორგანიზაციაში მომუშავე კურიერების მეშვეობით სხვადასხვა მისამართზე მომხმარებელთათვის ხელმისაწვდომ ადგილას ანთავსებდნენ. ჩვენ საქმე გქონდა სპეციალურად შექმნილ ჯგუფთან, რომელსაც მართავდნენ უცხო ქვეყნის მოქალაქეები, რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ საქართველოში არა მხოლოდ ნარკოტიკული საშუალებების ინტერნეტით რეალიზაცია მოეხდინათ, არამედ ეს კონკრეტული ნარკოტიკული საშუალებები დაემზადებინათ საქართველოში.
ჩვენ მოახერხეთ გამოვლენა ამ ჯგუფის მთლიანად დაშლა და თითოეული რგოლი, როდესაც გავშიფრეთ ამ დაჯგუფების, მოახდინეთ მათი დაკავება. რაც შეეხება ნარკოტიკულ საშუალებას, რომელთანაც საქმე გვაქვს ამ შემთხვევაში, ეს არის ალფა PVP, რომელიც მსოფლიოში ცნობილია სხვადასხვა სახელებით, ეს ამერიკის შეერთებულ შტატებში ეძახიან ფლაკას, ევროპაში ეძახიან CK-ს და ასე შემდეგ. სხვადასხვა სახელები აქვს და გამოირჩევა თავისი განსაკუთრებული დამაზიანებელი მახასიათებელით, რომელსაც იგი ადამიანს მომხმარებელს აყენებს. ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები დაკავებულები არიან ქუთაისში, ბათუმსა და თბილისში. დღეს ჩვენ ვიმყოფებოდით მათ საცხოვრებელ სახლებში, როგორც ირკვევა, მათ ბინები ნაქირავები ჰქონდათ, ვინაიდან როგორც უკვე აღნიშნე, დაკავებულების უმრავლესობა არიან უცხო ქვეყნის მოქალაქეები, მათ მეზობლები არ იცნობდნენ, თუმცა ჩვენ ასევე ვიმყოფებოდით აფრიკაში, ერთ-ერთ საცხოვრებელ სახლში, სადაც იყო ლაბორატორია და მზადდებოდა ნარკოტიკული საშუალებები. ეს სახლი დღეს ერთ-ერთ მოქალაქეს აქვს ნაქირავები, რომელიც ამბობს, რომ მას ბინის მეპატრონისგან აქვს ინფორმაცია, რომ მის სახლში მზადდებოდა სხვადასხვა ნარკოტიკული საშუალებები. ვისია ეს სახლი? დავай პაკა. ეს კომენტარია. კანონის დარღვევა არ არის, რომ ნარკოტიკებს ამზადება, აქ ჩამოვიდა ვიღაცა ყაზახეთიდან და აქ ჰქონდა ლაბორატორია საქართველოში რა. ეს კანონის დარღვევა არ არის. თქვენ რომ იქირავეთ, რამე დანადგარები იყო დამატებით? არაფერი არ იყო, რაღაცა გაქონდნენ და всё პერჩატკები ეკდო ვიზდე გარუშ რა ვიცი. მე ერთი თვე ჩამოვედი ცხოვრობ რუსეთში. მე ვიცი რომ ნაქირავებში იყვნენ და საერთოდ არ ვიცნობ იმ ოჯახის წევრებს, არ ვიცი მართლა. მე მეზობლებისგან გავიგე მე თვითონ რომ დაკავებული იყო ასე აღნიშნული ფაქტის შესახებ მოგვიანებით გავიგე. მე მითხრეს რომ მე მგონი უცხოეთიდან არიანო, უკრაინიდან არიანო. დაკავებულების ადვოკატები აღსანიშნავია, რომ ამ დროისთვის თავს იკავებენ ამ საქმეზე საუბრისგან, რაც შეეხება თავად დაკავებულებს, მათ პოზიციას კი უკვე სასამართლო პროცესებზე მოვისმენთ, როგორც უკვე აღნიშნე, ბრალის დამტკიცების შემთხვევაში მათ ემუქრებათ 20 წლამდე ან უვადოდ თავისუფლების აღკვეთა. ეს იყო ნინო არღულიანი, მადლობა ნინო. არასრულწლოვანთა სამმართველო კოდექსში შესატანი საკანონმდებლო ცვლილებები და ფსიქოლოგთა რაოდენობის გაზრდა სკოლებში პრემიერის დავალებით შექმნილი სამუშაო ჯგუფის შედეგად სახელმწიფო უწყებებს კონკრეტული დავალებები მიეცათ. დეტალები თემაზე ჯერ საბოლოოდ დაზუსტებული არ არის, თუმცა ვიცით ის, რომ არასრულწლოვანთა სამმართველომ ფუნქციონირება 1 აპრილს უნდა დაიწყოს. დავალებები გუშინ მთავრობის კანცელარიაში გამართულ სხდომაზე განათლების, ჯანდაცვისა და იუსტიციის სამინისტროებმა მიიღეს. თუ აქვთ ბავშვზე ზრუნვის სისტემის გაუმჯობესებისათვის კონკრეტული გეგმა ამ უწყებებს, მარიამ ქართველიშვილი განაგრძობს ახლა თემას პირდაპირ ეთერში. მარიამ. დიახ, 15 წლის მოზრდის ხმაურიანმა საქმემ საგამოძიებო უწყებაში ახალი სამმართველოს შექმნის აუცილებლობა გააჩინა. არასრულწლოვანთა სამმართველოს ზუსტი მისამართი ჯერ უცნობია, თუმცა ცნობილია ის, რომ შენობა, სადაც მოზრდებს გამოკითხავენ, აღჭურვილი იქნება სათვალთვალო კამერებით, რომელთა მეშვეობითაც შესაძლებელი გახდება ბავშვების შესვლის, გადაადგილების და გამოკითხვის პროცესის დაფიქსირება. უწყებათა შორის სამუშაო ჯგუფის მეორე შეხვედრიდან გავიგეთ ისიც, რომ მსგავს სამმართველოებში იმუშავებენ გადამზადებული გამომძიებლები, შესაბამისად მოწმეს თუ ბრალდებულ არასრულწლოვანებთან იმუშავებენ ისინი, ვისაც შესაბამისი სასწავლო კურსი გავლილი ექნებათ. შინაგან საქმეთა სამინისტროსგან დამატებითი ინფორმაცია ახალ სამმართველოს შესახებ დღეს არ მიგვიღია, რაც შეეხება არასრულწლოვნების გამოკითხვის პროცესში ადვოკატების ჩართვის, სავალდებულო წესით ჩართვის ინიციატივას იუსტიციის მინისტრმა დღეს განმარტა, რომ ცვლილებებზე სამუშაოდ უწყება მზად არის, თუმცა წულუკიანის აზრით პრობლემა არა კოდექსში, არამედ არასრულწლოვანთა კოდექსის პრაქტიკაში გამოყენება. სამუშაო ჯგუფის მუშაობას უძღვება მთავრობის ადმინისტრაცია და მისი ხელმძღვანელი. ჩვენ ვართ ჩართული და ამ სხდომების შედეგად გამოიკვეთა, რომ კოდექსი კი არ არის პრობლემა, ან მისი რომელიმე ნორმა, არამედ ამ კოდექსის პრაქტიკაში უკეთესად გამოყენება. თუ კი ჩვენ პრაქტიკოსებს უნდა კიდევ შევუზღუდოთ არეალი და ყველაფერი ჩაუწეროთ კოდექსში, ჩვენ ამისთვისაც მზად ვართ, თუმცა თუ კი პროფესიონალურად ყველა პრაქტიკოსი იქნება ეს სასამართლოში, პროკურატურაში, სოციალურ სააგენტოში, განათლების სისტემაში უკეთესად მომზადებული, რა თქმა უნდა, არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსის ძალიან კარგად გამოყენება შეიძლება ბავშვის საუკეთესო ინტერესების დაცვით.
ბავშვების ფსიქოლოგიური მდგომარეობის დაცვა და ბავშვზე ზრუნვის სისტემის გაუმჯობესება ეს ის ამოცანებია მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელისგან მიიღეს განათლებისა და ჯანდაცვის სამინისტროებმა. განათლების სამინისტრო ამზადებს დოკუმენტს, სადაც დეტალურად იქნება გაწერილი თუ როგორ უნდა იმოქმედოს სკოლამ კრიზისულ სიტუაციაში, ხოლო ჯანდაცვის სამინისტროს პრევენციული ღონისძიებებისთვის სოციალურ მუშაკთა რაოდენობის გაზრდა და სკოლებთან მათი მუშაობის საკითხზე დაევალათ კონკრეტული ინფორმაციის შეგროვება. პრობლემა ჩვენს ქვეყანაში ზუსტად იმაში მდგომარეობს, რომ დღემდე პრინციპში სხვადასხვა სისტემებში სოციალური მუშაკების ნაკლებობა არის. ბოლო მოვლენება დაგვანახა, რომ მნიშვნელოვანი არის პრევენციაზე მუშაობა, მნიშვნელოვანი არის დროული ინტერვენცია და დროულად პრობლემების და რისკების იდენტიფიცირება. ჩვენ სამთავრობო კომისიიდან მივიღეთ დავალება, რომ გავწეროთ სამოქმედო გეგმა 2020 წლის, როგორც მოკლევადიანი, ასევე გრძელვადიანი და განვსაზღვროთ თუ რა რაოდენობის სოციალური მუშაკი არის საჭირო ჩვენ სისტემაში იმისათვის, რომ ჩვენ საგანმანათლებლო სისტემამ კარგად და სწორად ვითანამშრომლოთ და ვიკომუნიკაციოთ. არ არსებობს ამ ეტაპზე ის პროტოკოლი, რომელიც უკარნახებს სისტემას და სკოლას და მოსწავლეს თუ როგორ იმოქმედოს კონკრეტულ სიტუაციაში. ეს არის მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელიც შემდეგ იქნება უწყებათა შორისი და ჩვენ ამას სხვა სამინისტროებთან თანამშრომლობით შევაჯერებთ და საბოლოოდ დავამტკიცებთ. მოკლევადიანი მიზანი ეს არის ბულინგის დოკუმენტი, სკოლებში ბულინგის წინააღმდეგ პოლიტიკის დოკუმენტის შემუშავება. არასრულწლოვანთა პრობლემურ საკითხებზე მომუშავე ორგანიზაციები, რომლებიც ჩართულები არიან უწყებათა შორისი სამუშაო ჯგუფის შეხვედრა ფორმატში, შეიძლება ითქვას, რომ ისინი ხელისუფლების სამოქმედო გეგმას იწონებენ, ამბობენ, რომ სისტემური ხარვეზების აღმოსაფხრელად სამინისტროებმა კომპლექსურად უნდა იმუშაონ. არც ერთი ბავშვი სისტემასთან არ უნდა იყოს ადვოკატის გარეშე მარტო. ეს არის იმ მრავალ საკითხთა შორის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. კიდევ მსგავსი მნიშვნელობის თემა არის, ვინ უნდა გამოკითხოს ბავშვი. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს ყველაზე ცუდ შემთხვევაში უნდა იყოს პოლიციელი, გამომძიებელი პროკურორი და საუკეთესო შემთხვევაში, რაც საერთაშორისო პრაქტიკით არის აღიარებული, უნდა იყოს სპეციალიზებული კონკრეტული ადამიანი, რომელსაც ინტერვიუერს უწოდებთ. ზოგადად ბავშვის მდგომარეობის და მისი მაღალი დაცვის ხარისხის გაუმჯობესებისთვის სინქრონულად, ერთობლივად უნდა მუშაობდეს მთელი სისტემა. ჯანდაცვის, განათლების, შინაგან საქმეთა და იუსტიციის სამინისტროებს ზუსტად 15 დღე აქვთ იმისთვის, რომ პრემიერ-მინისტრის დავალებით შექმნილ სამუშაო ჯგუფის შეხვედრამდე არასრულწლოვნების ზრუნვის სისტემის გასაუმჯობესებლად გეგმა და დავალებები მოამზადონ. 10 იანვარს უწყებათა შორისი სამუშაო ჯგუფის მესამე შეხვედრაა ჩანიშნული. ეს იყო მარიამ ქართველიშვილი, მადლობა მარიამ. ტელეკომპანია კავკასიის შემდეგ სოლიდარობის აქციამ ტელეკომპანია პირველთან გადაინაცვლა. ტელეკომპანიის მხარდასაჭერად შეკრებილი ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები და სამოქალაქო აქტივისტები ინკასოს არხის სარედაქციო პოლიტიკას უკავშირებენ და ხელისუფლებას ტელევიზიების მიმართ ორმაგი სტანდარტების გატარებაში ადანაშაულებენ. სოფო ბერძი აშუქებს ამ თემას და გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. სოფო, ხვალ როგორც ვიცით, დაიგეგმა ტელევიზიების ხელმძღვანელების შეხვედრა ფინანსთა მინისტრთან. მოგვიყევი მეტი დეტალი ამ შეხვედრაზე. დაგეხმარები ნინო. მადლობა. დიახ, ამ შეხვედრას ინგა გრიგოლია დაესწრება, ტელეკომპანია პირველის დირექტორი, მიუხედავად იმისა, რომ მას არ აქვს განსაკუთრებული მოლოდინები ამ აუდიენციასთან დაკავშირებით, თუმცა მაინც მივა შეხვედრაზე ფინანსთა მინისტრთან და ამბობს, რომ ეტყვის იმას, რასაც ჩვენ მედიას ბოლო 2 დღეა გვეუბნება. გრიგოლია მიიჩნევს, რომ ვანო მაჭავარიანი ფინანსთა მინისტრი ტელეკომპანიების წინააღმდეგ პოლიტიკურ ომში ჩაება. მისი განცხადებით, ტელეკომპანია პირველი 5 წლის განმავლობაში პატიოსანი გადამხდელი იყო ბიუჯეტის წინაშე და მაშინ როდესაც მხოლოდ 2 კვირიანი გადავადება ითხოვა ტელეკომპანიამ და ამაზე უარი მიიღო, TV პირველში ამას განიხილავენ სწორედ ორმაგი სტანდარტის ერთ-ერთ მნიშვნელოვან მაგალითად და მათთვის მიუღებელია ის, რომ მოხდა მათი ანგარიშების დაყადაღება, მათ ანგარიშებზე ინკასოს დადება, მაშინ როდესაც მათ მაგალითად მოჰყავთ ის, რომ მაგალითად ტელეკომპანია Imedi და რუსთავი 2-ს აქვს წლების განმავლობაში დაგროვილი დავალიანება. რაც შეეხება აქციას, რომელიც აქ გაიმართა, ეს გახლდათ სოლიდარობის აქცია და ამ აქციის მონაწილეები მიიჩნევენ, რომ ხელისუფლება ებრძვის იმ მედია საშუალებებს, რომელთა სარედაქციო პოლიტიკაც მათთვის არის მიუღებელი.
რეალურად ეს არის ქართული ოცნების წარმოებული ხაზი, პოლიტიკა, რასაც ბოლო 7 წლის განმავლობაში ძალიან წარმატებულად ატარებენ. ეს ყველაფერი მხოლოდ მიზნად ისახავს იმას, რომ თავისუფალი მედია ქვეყანაში მოკვდეს. ახლა, როდესაც ქართული ოცნება არის რეალურად Facebook-ზე დარჩენილი ტროლებისა და ბოტების ქარხნების გარეშე, ქართული ოცნების ხელისუფლებას მაქსიმალურად სჭირდება, რომ მედია ველიც მოსუფთავოს. ფაქტია, რომ არსებობს პრობლემები გადახსნასთან დაკავშირებით ქართულ ტელეკომპანიებში. პირველი არ არის ერთ-ერთი კომპანია, რომელსაც ამ მხრივ პრობლემები აქვს. აქვე არის ტელეკომპანია კავკასია, რუსთავი 2, მათ შორის დავლენება აქვს თქვენს ახსაც. ვფიქრობთ, რომ არჩევნების მოახლოებასთან ერთად განსაკუთრებით სახიფათოა მედია პლურალიზმზე დარტყმა, მით უმეტეს ერთდღიანი ვადა გადახდის, როცა თანხები საკმაოდ მაღალია. ბიუჯეტი უნდა შეივსოს გადასახადები და ჩვენც ამას ვამბობთ, რომ უსამართლობაა, როდესაც ბიუჯეტის შევსებაზე თქვენ საუბრობთ ბატონო ხელისუფლებაო და საუბრობთ TV პირველზე ან კავკასიაზე და არ საუბრობთ მაგალითად ტელეკომპანია იმედის მილიონებზე, არ საუბრობთ მაესტროს მილიონები ან დავალიანებაზე. აი ეს არის ის უსამართლობა, რაც ჩემში იწვევს ძალიან დიდ პროტესტს. რაც შეეხება ხვალინდელ შეხვედრას ფინანსთა მინისტრთან, არაფერს არ ველოდები, უბრალოდ არის ეს შეხვედრა და შევხვდებით და მე ჩემს სათქმელს, რასაც ეხლა თქვენი მიკროფონის წინაც ვამბობ, ვეთქვი მას, რომ ის ჩემდა სამწუხაროდ ჩაება პოლიტიკურ ომში თავისუფალი მედიის წინააღმდეგ. გუშინ ფინანსთა სამინისტრომ ტელეკომპანია პირველის, კავკასიის და რუსთავი 2-ის საბანკო ანგარიშებს ინკასო დაადო იმის გამო, რომ როგორც ფინანსთა სამინისტროში განმარტავენ, მათ არ გადაიხადეს მიმდინარე ვალდებულებები, მიმდინარე გადასახადები. მიმდინარე გადასახადი სახელმწიფოს წინაშე დაგროვილი არ აქვს ტელეკომპანია Imedi, მაესტროს, GDS, მთავარს, ფორმულას, თუმცა Imedi-ში არ მალავენ ცხადია, რომ მათ აქვს წლების განმავლობაში დაგროვილი დავალიანებები, რომლის გადახდასთან დაკავშირებითაც მზადყოფნა გამოაცხადეს სწორედ იმ შეთავაზების ფარგლებში, რომელიც ჯერ კიდევ ზაფხულში გაკეთდა ფინანსთა სამინისტროს მხრიდან, თუ რატომ დაუგროვდა Imedi-ს დავალიანებები და როდის შემდეგ განაახლა ტელეკომპანიამ გადახდები, ამას უკვე ტელეკომპანიის იურისტი დღეს კიდევ ერთხელ განმარტავს. ცოტა გაუგებარია და უსამართლოც კი არის რაღაც ტელეკომპანია Imedi-ის მიმართ გამოთქმული პრეტენზიები და ჩვენი დადანაშაულება ამ შექმნილ სიტუაციაში იმის გათვალისწინებით, რომ კიდევ ერთხელ ჩვენ ბოლო თეთრამდე პირნათლად ვასრულებდით ყველა საგადასახადო ვალდებულებას იმ მომენტამდე, სანამ ჩვენმა პირდაპირმა კონკურენტმა არ შეწყვიტა გადასახადების გადახდა, რითიც მოიპოვა სრულიად დაუმსახურებელი უპირატესობა, რაც კონკრეტულად გულისხმობს იმას, რომ მაგალითად რაღაცა გარკვეული თანხა, რომელიც მან დაზოგა ბჭყალებში დაზოგა გადასახადების გადაუხდელობით მიმართა პირდაპირ მისი ტელეპროდუქციის გასაუმჯობესებლად, ხოლო ჩვენი შემოსავლისა და ხარჯის ბალანსი უკვე აღარ გვაძლევდა იმის საშუალებას, რომ ასე ვთქვათ, კონკურენციაში დავწეოდით ჩვენ პირდაპირ კონკურენტს და ამავდროულად საგადასახადო ვალდებულებებით შეგვესრულებინა. მას შემდეგ, როგორც კი ეს სიტუაცია შეიცვალა, გაკეთა ფინანსთა სამინისტროს განცხადება და ასე ვთქვათ, დადგა საკითხი იმასთან დაკავშირებით, რომ ყველამ თანაბრად უნდა შეასრულოს ეს ვალდებულებები, ჩვენ მიმდინარე გადასახადების გადახდა დავიწყეთ და ვასრულებთ პირნათლად ამ ვალდებულებას, რაც ეხება ძველ დავალიანებას, არსებობს ესეთი ცნება საგადასახადო შეთანხმება, რომელიც არის აბსოლუტურად კანონიერი ბერკეტი სწორედ ასეთი შემთხვევებისთვის და ჩვენ ამ გრაფიკით გათვალისწინებული ვადებისა და ოდენობის დაცვით ბოლო თეთრამდე გადავიხდით და შევასრულებთ ამ ვალდებულებებს. სწორედ ამ ინკასოს საკითხთან დაკავშირებით ხვალ ფინანსთა მინისტრს შეხვდებიან, როგორც გითხარით, ტელეკომპანია კავკასიის და ტელეკომპანია პირველის დირექტორები, ასევე ამ შეხვედრას დაესწრება მედია ექსპერტი ნათია კუპრაშვილი, უკვე დადასტურებულია, რომ შეხვედრა ფინანსთა მინისტრთან ნამდვილად გაიმართება. თემის დეტალები სოფო ბერიძემ წარმოგიდგინეთ. მადლობა სოფო. ცოტნე გამსახურდია ადვოკატის საქმის მასალების გაცნობის შემდეგ ახალ გარემოებებზე საუბრობს. უფლებადამცველის განცხადებით ნეიტრალური მოწმების ჩვენების საფუძველზე ირკვევა, რომ ცოტნე გამსახურდიას 5 ადამიანი საცხოვრებელი სახლის ჭიშკართან დახვდა, ფიზიკურად გაუსწორდა და უმძიმესი ჭრილობები მიაყენა. ადვოკატის მტკიცებით ინფორმაცია, რომ ფიზიკური დაპირისპირება სუფრაზე დაიწყო ან კამათი ღვინის ხარისხზე საუბარს მოყვა სიმართლეს არ შეესაბამება.
ის ადასტურებს, რომ მცირე კამათს სუფრაზე ადგილი მართლას ჰქონდა, მაგრამ ფიქრობს, რომ ეს დაჭრის მიზეზი არ უნდა გამხდარიყო. ადვოკატი არ გამორიცხავს, რომ სისხლიანი გარჩევა მხარეებს შორის წარსულში კონფლიქტს უკავშირდებოდეს, ამიტომ გამოძიებას ამ მიმართულებით მუშაობისკენ მიუთითებს. მოწმეების ჩვენებებს სრულად იზიარებს და ეთანხმება ცოტნე გამსახურდიას მეუღლე. არავით არის შელაპარაკება თითქოს და ღვინის ხარისხის გამო. თითქოს და ის რომ ცოტნე გამსახურდია იყო აგრესიულ განწყობილი მოსული სტუმრების მიმართ არ დასტურდება. პირიქით, ცოტნე გამსახურდია იცნობდა ქვათაძეებს, მან ისინი გადაკოცნა და დაახლოებით 30 წუთის განმავლობაში ჰქონდათ ნორმალური ურთიერთობა ერთმანეთთან. გაღიზიანება გამოიწვია გიორგი ქვათაძის ცოტნე შეთავაზებამ, როგორც საქმის მასალებიდან ჩანს, გაცილებასთან დაკავშირებით, რის გამოც იგი იყო ძალიან აგრესიული ცოტნესთან. ცოტნე რჩება, ის არ იყო ნასვამი სუფრის ყველა დანარჩენი მოწმეები ამას ადასტურებენ. კაღაჩხეტიანს მიყავს სტუმრები, ანუ მისი სტუმრები, ქვათაძეები და ტატო ღარიბაშვილი. ფაქტია, რომ კაღაჩხეტიანი და მასთან მყოფი პირები ცოტნე გამსახურდიას ელოდებიან სახლთან. დაახლოებით 20 წუთის განმავლობაში ეს პიროვნებები უსაფრდებიან ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით ცოტნე გამსახურდიას და უსწორდებიან მას სასტიკად. ცოტნე გამსახურდიას საქმეზე ბრალდებული გიორგი სოლოღაშვილის ადვოკატი გამსახურდიას ოჯახის ინტერესების დამცველის პოზიციას არ ეთანხმება. ირაკლი ჩომახაშვილის განცხადებით, ყველა მოწმის ჩვენებით დასტურდება, რომ კონფლიქტი ცოტნე გამსახურდიამ დაიწყო და სწორედ საერთო სუფრაზე. ადვოკატი აცხადებს, რომ გამსახურდიას დაცვის მხარე არა საქმის მასალებიდან გამომდინარე, არამედ საკუთარი ვარაუდებით საუბრობს. იმ განცხადებიდან გამომდინარე, რომ ეს აკეთებს დაზარალებული მხარე, მიჩნდება ვარაუდი, რომ ისინი ძირითად შემთხვევაში არ იცნობიან დეტალურად საქმის მასალებს და ვარაუდობენ საკუთარი, ასე ვთქვათ, შინაგანი რწმენით, რაც არასწორია და რაც ემსახურება ჩემი აზრით, არათუ ემსახურება, არამედ პირდაპირ მიუთითებს საზოგადოების შეცდომას შეყვანას. როგორც წინა კვირაში გამოკითხულები იყვნენ ნეიტრალური მოწმეები, ეხაც ნეიტრალური მოწმეები იქნებიან გამოკითხულები, სწორედ ცოტნე გამსახურდიას მეზობლები და მეგობრები, რომლებმაც დაადასტურეს რეალურად, რომ გარემოება იყო ისეთი, რომ ცოტნე გამსახურდია იყო ინიციატორი. ცოტნე გამსახურდია ჟამთელობის მდგომარეობა კი კვლავ მძიმეა, ის ისევ ხელოვნური ძილის ფაზაშია. მკურნალობის პროცესში ჩართულია ჯანდაცვის სამინისტრო. პირველი პრეზიდენტის შვილს სავარაუდოდ რამდენიმე დღეში საზღვრებს გარეთ სამკურნალოდ გადაიყვანენ. დღეს მისი მდგომარეობის შესახებ მონაცემებს სხვადასხვა კლინიკას გადაუგზავნიან, სწორედ ამის შემდეგ გადაწყდება თუ სად გააგრძელებს მკურნალობას გამსახურდია. იყო აქ ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენელი, რომელმაც წაიღო ცოტნეს მონაცემები, აბსოლუტურად ყველაფერი, რაც კი არსებობს და დღესვე გადაეგზავნება რამდენიმე კლინიკას. შემდეგ იმათგან პასუხს დაველოდებით და მოხდება სავარაუდოდ ცოტნეს გადაყვანა. საზღვარგარეთის სპეციალიზირებული კლინიკები და ასეთი სპეციალიზირებული კლინიკები დიდ წამყვან ქვეყნებში თვითონ როლა, სადაც ორიენტირებული არიან ზუსტად ასეთი ანალოგიური სახის ტრავმებზე, სადაც მაღალი და საშუალო სამედიცინო რგოლი სპეციალურად არის გაწვრთნილი ასეთი პრობლემების მოსახსნელად და სამკურნალოდ, რა თქმა უნდა, ბევრად უკეთესი ადგილი იქნება, ვიდრე ისეთი ცენტრი, რომელიც ყველაფერს აკეთებს, რაც საჭიროა, მაგრამ არ არის სპეციალიზირებული. პაციენტის მდგომარეობა ბოლო პერიოდის განმავლობაში არ შეცვლა, კვლავინდებურად მძიმე რჩება, შესაბამისად მკურნალობის მოცულობაც ამ ეტაპზე რჩება უცვლელი. დაგეგმილი გამოკვლევა გვაქვს, უბრალოდ კონკრეტულად ხვალ გაკეთდება ეს თუ შაბათს ამას ვერ გეტყვით. ამ წუთებში იუსტიციის უმაღლეს საბჭოში სხდომა მიმდინარეობს, სადაც უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატების არჩევა უნდა მოხდეს. ფარული კენჭისყრით 32-დან 6 კანდიდატი უნდა შეირჩეს. საკითხი დღის წესრიგში მას შემდეგ დადგა, რაც პარლამენტმა უვადოდ 20 კანდიდატიდან მხოლოდ 14 დაამტკიცა. პარლამენტს 6 კაციანი სია გადაეგზავნება და კანდიდატებთან იურიდიულ კომიტეტში გასაუბრება დაიწყება, რაც შეეხება უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის კანდიდატურას. საბჭოში განმარტავენ, რომ ამ საკითხზე უახლოეს მომავალში იმსჯელებენ. გიორგი მიქაუტაძემ კითხვა, რომ ის უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეობის კანდიდატი არ იქნება. მიუხედავად იმისა, რომ ცალსახად და არაერთხელ ითქვა ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოების და ორგანიზაციების მიერ, რომ დანიშვნები სასამართლოში არ უნდა გაგრძელდეს, სანამ არ იქნება ძირეული რეფორმა, ეს ადამიანები, იუსტიციის საბჭო
პირდაპირ აზიანებს საქართველოს მოსახლეობის ინტერესებს. გადაწყვეტილება, რომელსაც მიიღებს იუსტიციის უმაღლესი საბჭო, იქნება გაგრძელება იმ პროცესებისა, რომელიც რამდენიმე თვის წინ დაიწყო იუსტიციის უმაღლეს საბჭოში და რომლის დროსაც უზენაესი სასამართლოს კანდიდატურების შერჩევის პროცესში იყო ძალიან სერიოზული დარღვევები. საერთო სასამართლოების შესახებ ორგანული კანონი ითვალისწინებს ერთჯერად პროცედურას, რომელიც გულისხმობს ასე ვთქვათ, იმ 50 კაციანი სიიდან, საიდანაც დღევანდელი მდგომარეობით დარჩენილი არის 33 კანდიდატი, იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ უნდა შეარჩიოს კენჭისყრის შედეგად 6 კანდიდატი, რომელსაც კვლავ წარუდგენს საქართველოს პარლამენტს. უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის კანდიდატურის დასახელება, ასე ვთქვათ, ცალკე პროცედურა არის და ვფიქრობ, რომ უახლოეს მომავალში იუსტიციის უმაღლესი საბჭო იმსჯელებს ამ საკითხზე, რაც შეეხება ჩემს კანდიდატურას, მე ამ ეტაპზე არ განვიხილავ, არ მაქვს, ასე ვთქვათ, ასეთი ინტერესი. დღეიდან იუსტიციის სახლში პირობით მსჯავრდებულები პრობაციის ეროვნული სააგენტოს სერვისების მიღება შეძლებენ. ახალი სერვისების პრეზენტაცია თბილისის იუსტიციის სახლში გაიმართა. პრობაციის ეროვნული სააგენტოს სერვისების იუსტიციის სახლში ინტეგრირების მიზანი საზოგადოების მხრიდან ყოფილი პატიმრებისა და პრობაციის სერვისების ბენეფიციარების სტიგმატიზების აღმოფხვრა და მათი რესოციალიზაციის ხელშეწყობაა. პრობაციის ეროვნული სააგენტოს სერვისი საქართველოს იუსტიციის სახლის 23-ვე ფილიალში არის ხელმისაწვდომი. ბენეფიციარებისთვის თითის ანაბეჭდის მეშვეობით რეგისტრაციის გავლა კი პირველ ეტაპზე მხოლოდ თბილისის იუსტიციის სახლში იქნება შესაძლებელი. აქ ერთადერთი სერვისია, რომელიც იზოლირებულ პირობებში გაიცემა, ეს არის თითის ანაბეჭდის აღება და მე მინდა ყველა პრობაციონერს ვუთხრა, რომ თითის ანაბეჭდის აღება, რა თქმა უნდა, არ მოხდება საჯაროდ. ამისთვის არის შესაბამისი პირობები ამ დიდ იუსტიციის სახლში შექმნილი. დანარჩენი ყველა სერვისი, რომელიც თქვენ შეგეძლოთ თბილისის ცენტრალურ ოფისში ან გლანის საზოგადოებრივ ცენტრში დღემდე მიგეღოთ, პრობაციონერებს, პირობით მსჯავრდებულებს შეგიძლიათ უკვე მიიღოთ თბილისის იუსტიციის სახლში. ქართველი ხელოვანები, კულტურის სფეროს წარმომადგენლები და საზოგადო მოღვაწეები პრემიერ-მინისტრს, პრეზიდენტს და პარლამენტის თავმჯდომარეს წერილობით მიმართავენ. ისინი კულტურის სამინისტროს დამოუკიდებელ უწყებად გამოყოფას ითხოვენ. ამ იდეას დღეს კულტურის პალატის თავმჯდომარე შეუერთდა. დავით ოკიტაშვილის განცხადებით, ისეთი სფეროების ერთ უწყებად გაერთიანებამ, როგორიც არის განათლება და მეცნიერება, კულტურა და სპორტი, საქართველოში კულტურის გავითარება მნიშვნელოვნად შეაფერხა. კულტურის სამინისტრო უნდა გარდაიქმნას, მასში უნდა იყოს რამოდენიმე დეპარტამენტი, არ არის საჭირო 3-9 მოადგილე და კულტურის მინისტრიდან დაწყებული, ვინც იქნება და კულტურის მუშაკების პირველი დღე უნდა სამსახური იწყებოდეს თეატრიდან, მუზეუმიდან, რეგიონიდან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემები არის მოსაგვარებელი და მე მათ მინდა უსრულო წარმატება და კიდევ ერთხელ მე მათ გვერდით ვარ, იმიტომ რომ კულტურა უნდა იყოს აუცილებლად ცალკე, იმიტომ რომ ამან გამოიწვია ძალიან ბევრი პრობლემა. ხელოვანების მიერ კულტურის სფეროს პრიორიტეტად გამოცხადება და სამინისტროს დამოუკიდებელ უწყებად ჩამოყალიბების მოთხოვნას ეკატერინე დგებუაძე ეხმაურება, როგორც განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილე ამბობს. სამინისტროს ამ თემასთან დაკავშირებით კონკრეტული გადაწყვეტილება ჯერჯერობით მიღებული არ აქვს. საპარლამენტო უმრავლესობის წევრებს ასევე არ შეუძლიათ ჯერჯერობით ამ თემასთან დაკავშირებით საუბარი, თუმცა გიორგი ვოლსკი მაინც მიიჩნევს, რომ მხოლოდ სამინისტროს გამოყოფა კულტურის დარგის გაძლიერების წინაპირობა ვერ იქნება. კულტურული და სპორტული ღონისძიებების აქტივობების ზოგადი განათლების საფეხურზე უფრო მეტად გააქტიურდა და მათი ინტეგრაცია ხდებოდა დავიწყეთ და ეხლაც ჩვენი მიზანი არის უფრო მეტი კულტურული და სპორტული ღონისძიებები შევიტანო. მე შემიძლია ვთქვა ამ კუთხით დადებითი მხარე, რაც შეიძლება იყოს ამ ორი სამინისტროს გაერთიანების უშუალოდ ზოგადი განათლების საფეხურზე. გასც უნდა ყავდეს ხელმძღვანელი. შეიძლება ეს იყოს გავსხვილებული სამინისტროს ფორმატში და შეიძლება იყოს ცალკე. მხოლოდ სამინისტროს გამოყოფა ვერანაირად ვერ იქნება ამ კულტურის დარგის გამაძლიერებელი, მაგრამ რეალურად უკვე ეს წინაპირობაა, რატომაც არა. თუ რაიმე გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ეს არის პირველ რიგში მთავრობის გასაჟღერებელი პოზიცია და ამის შესახებ მიზანშეწონილია, რომ პირველ რიგში მთავრობის წევრებს, ან ბატონ პრემიერ-მინისტრს კითხოთ და მათგან მოისმინოთ კონკრეტული პასუხები.
ატენის ხეობაში ხანძრის 5 კერიდან 4 ლიკვიდირებულია, 1 კი ლოკალიზებული ადგილზე 60 მეხანძრე მაშველი ამ წუთებშიც მუშაობს. ტიქის ზონაში ცეცხლის ლიკვიდაციის პროცესში ჩართული ავიაციაც. მიმდინარეობს ნიადაგის დამუშავება და პრევენციული ღონისძიებები. სპეციალისტები ამბობენ, რომ ამ ეტაპზე გავრცელების საფრთხე ხეობაში არ არსებობს. ამ დროისთვის მდგომარეობა ძოხანდელთან შედარებით არის უცვლელი ფაქტიურად. როგორც მოგეხსენებათ, იყო 5 ხანძრის ზონა, აქედან 4 გუშინ მოხდა 4-ის ლიკვიდაცია. დარჩა 1 ზონა, რთული რელიეფი არის. მუშაობს ადგილზე 60-მდე მეხანძრე მაშველი, ჩართული არის ავიაცია. თავდაცვის სამინისტროს სპეცტექნიკა გაყვანილია უკვე ადგილიდან. თბილისში რესპუბლიკის მოედანზე საახალწლო სოფელი ოფიციალურად გაიხსნა. საახალწლო განწყობას სტუმრებს მრავალფეროვანი გარემო შეუქმნის. მთელი დღის განმავლობაში აქ სხვადასხვა გასართობი ღონისძიება ტარდება. ყოველ საღამოს გაიმართება კონცერტი. 5 და 10 იანვარს კი დაგეგმილია საჰაერო შოუ. ხვალიდან საახალწლო სივრცე გაიხსნება ორბელიანის მოედანზეც. და დღის მთავარ თემებზე საუბარი გაგრძელდება დღის ქრონიკის სტუდიაში. გვერდება გადაცემის წამყვანი თეა სიჭინავა, თეა საღამომშვიდობის. მოგესალმებით ნინო, როგორც საზოგადოება მიცის, რამდენიმე ტელეკომპანიის მისამართით ფინანსთა სამინისტრომ გამოიყვანა ერთგვარი მექანიზმი, ეს არის ინკასოს დადება მათ ანგარიშებზე მიმდინარე დავალიანებების გამო. მაგრამ აქ ერთი საკითხიც არის, ეს მექანიზმი არ გამოიყენა ფინანსთა სამინისტრომ ტელეკომპანია Imedi-ის მისამართით, რომელსაც აქვს დავალიანება, მაგრამ არა მიმდინარე. უფრო კონკრეტულად დეტალს ამასთან დაკავშირებით ჩვენი ტელეკომპანიის იურისტი ანდრო ლაშხი გაგვაცნობს, რომელიც გვეტყვის, რატომ არ გამოიყენა ფინანსთა სამინისტრომ ეს მექანიზმი და ასევე რა დავალიანება აქვს ტელეკომპანიას სახელმწიფო ბიუჯეტის მიმართ. მეორე საკითხი, რომელზედაც ვისაუბრებთ, ეს არის სეზონური გრიპები და ვირუსები, მდგომარეობა ამ დროისთვის ქვეყანაში. დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელი ამიან გამყრელიძე იქნება ჩვენი მეორე სტუმარი, ასე რომ რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში შემოგიერთდებით დაგვერებით. დიდი მადლობა, საინტერესო ეთერს გისურვებთ. ქრონიკა 5 საათზე კი ამით არის დასრულებული. მე გემშვიდობებით ხვალამდე თქვენ კი დაელოდეთ დღის მთავარ გამოშვებას, რომელიც ზუსტად 20 საათზე დაიწყება. დროებით.